ბოლო მონაცემებით დადასტურებელი 2000 არის მსხვერპლი, მაგრამ არადადასტურებული 12,000-დან 20,000-მდე მეყოლობს. ეს 2000 იმიტომ არის, Facebook-ში ვნახე ზოგიერთი იძახის, რომ რატო ამდენი სხვაობა არის. ჰარანა, ანუ ირანის ადამიანთა უფლებადამცველების ორგანიზაციის რიცხვს რაც ჰარანა აქვეყნებს, არის სრულად დადასტურებული. ქეივან რაფიი ჰარანას დამფუძნებელი არის ჩემი ახლო მეგობარი, 20 წელია ვმეგობრობ ამასთან და ისინი ესე მუშაობენ, ანუ როცა რაოდენობას იძახიან, სახელი, გვარით, ფოტოთ და დამადასტურებელი დოკუმენტი, კი, ყველაფერი სასამართლოში წარსადგენ დონეზე არის დათლილი და რა თქმა უნდა ამ სიტუაციაში ვერ იქნება დათლილი. სამწუხაროა ჩემთვის ის, რომ ვთქვა, რომ დიდი ალბათობით 15-დან 20 ფერედნელ ქართველიც არის ხერფლში. დიახ. 7 იაზდანშაჰრში და 2 ქალაქ ისფაჰანში არის დადასტურებული ჩვენთვის და მეტიც იქნება, იმიტომ რომ თეირანში, ფულადშაჰრში, თვითონ ქალაქ მარტყოფში არ ყოფილა შემთხვევა, მაგრამ თეირანში და სხვა დიდ ქალაქებში, რა თქმა უნდა, კიდევაც იქნებიან ქართველები.